გარსალებული ინფორმაციით ლოპოტას ხეობაში საქართველოს ტერიტორიაზე უკანონო ჩემოსულ შეერეღებული დაჯგუფების 6 წერს ეძებენ სოფელ ლაფანყურის მოსახლეობა აცხადებს რომ ქართველი მეცხვარეები მთაში 6 შეერეღებულ ადამიანს შეხვდნენ მეცხვარეებმა მალევე აცნობეს სამართალდამცველებს და დევნის ოპერაცია გაგრძელდა სოფელში ამ დროისთვის სიმშვიდეა და ძალოვანების გადაადრილება არ შეინიშნება და რა ვითარებაა რეგიონში ამას ახლა ჩვენი კორესპონდენტისგან შევიტყოთ პირდაპირ სატელეფონო ხაზზე ახალ კუპატაძემ მოგესალმებით საფოროკოც მეცხრეახთან სხვაში სოფელ ლაფანყურში ადგილობრივებმა დაუდასტურეს გუშინ მთაში იყო მეცხვარეების თემაზე რამდენიმე უცნობი კაცი მივიდა მათი თქმით თავად მეცხვარეები ვერადასტურებენ ისინი ვინ იყვნენ და საუბრობდნენ თუ არა ქართულად რამდენადაც მათ მისვლამდე ტერიტორია მეცხვარეებმა შიშის გამოდატოვეს მეცხრეახ ლაფანყურელებმა უთხრეს რომ უცნობი პირები ფერმაზე საჭმელი ჭამეს და ტერიტორია მალევე დატოვეს ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელ ნუგზა ხუცაიძეს თუმცა მას მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაციის გარდა სხვა ცნობებს ამ ეტაპზე არ ფლობს. ხუცაიძემ გითხრა, რომ აღნიშნულზე შესაბამის სამუშაოებს შინაგან საქმე და სამინისტროს თანამშრომლები აწარმოებენ. ჩვენი გადამღები ჯგუფი თვითმხილველ მეცხვარეებთან შეხვედრას ცდილობს, რის შემდეგაც დამატებით მონაცემებს მომდევნო საინფორმაციო გამოშვებებში ამ საკითხზე შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თელავიდან კახა კუპატაძე საუბრობდა. ირკვევა, რომ იმ გარეგნობის ადამიანები, რომლებიც როგორც დამტაცებლებმა ახალგაზრდებმა დამტაცებლები აღწერეს სოფლის სიახლოვეს სპეცოპერაციამდე რამდენჯერმე შენიშნეს. ისინი ძველი ჯიპით რა დაადრილდებოდნენ და მოსახლეობასთან კონტაქტში არ შედიოდნენ ადგილობრივების თქმით უცნობებს წვერი ჰქონდა თავზე ქუდები ეხურათ და მწვანე ფერის სამხედრო ჟილეტები ეცვათ. ვიდეო მასალას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. შეიძლება ლაფანყურთან ახლოს ლოპოტას ხეობაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ანტიტერორისტული ოპერაცია 28 აგვისტოს დაიწყო. სამინისტროს ცნობით სპეცოპერაცია ლაფანყურის ტყიდან 5 ახალგაზრდის გადაცებას მოყვა. არსებული ინფორმაციით ახალგაზრდები 26 აგვისტოს დაიკარგნენ. სამინისტროს ინფორმაციით შეერეღებულმა ჯგუფმა ახალგაზრდები მძევლად აიყვანა 29 აგვისტოს ოფიციალური ინფორმაციით ოპერაციისას დაღუპულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი და სამხედრო ექიმი დაჭრილია 5 ქართველი სპეცრაზმელი 11 დივერსანტი კი ლიკვიდირებულია. ცილინდრი ეხურა ქუდები. და ხונה ბარად. როგორც მუსულმანები. მე როგორც მუსულმანები ვიცოდი ჩეჩნები. იყო ინფორმაცია. ჯიპით იყო დიდი ჯიპი. რა რამართა იყო ის მანქანა მე ვერ ვერ ყოი მანქანა. რამდენი იყვნენ? ორი. დაახლოებით ერთი კვირა იქნება 10 დღე იქნება. მანამდე არ დაგინახავთ ასეთი ადამიანები სოფელში? ადრე სანამ ეს მოიტურა ნიშა არა დედა დადიოდნენ დადიოდნენ გამოდიოდნენ თავისუფლად სოფელში არ შემოდიოდნენ სოფლის უცხოდან ხანდერთხელ 40 კაციანი ჩაიარა ჩაიარა და აი შასვიძა ჩაიარეს არაფერს სოფელს არ უშავებდნენ ხალხს არაფერს არ უშავებდნენ გარჩულა დაეხოთ სოფელი უნდა გაენებოთ თავი მიდიოდნენ თავისუფლად წავიდნენ გადავიდნენ დადესტანში ვინადის ვინ ჩადის სანამ ეს ტკივნეული არ გახდება ვინახედავს მაგას აა საერთოდ გადადიოდნენ მაღაზიდან მიმართულებით და საერთოდ გადადიოდნენ ჭალისკე როდ იმნად ვარაუდი არ უნდა გაუწია რომ რა იყო და ვინები იყვნენ რა უბრალოდ მანქანა იყო საერთოდ არ იყო ახალი